რომელსაც საქართველოს ღონისძიების შესახებ, რომელსაც ატარებს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო, 2 აპრილს 30-ზე სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის ორგანიზებით კოტე მარჯანიშვილის სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში საქართველოს აქცია კონცერტი გამართება. პროექტი გალის რაიონის სკოლების დასახმარებლად იმართება. ღონისძიების მიზანი ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები ახალგაზრდებისთვის სასწავლო პირობების გაუმჯობესება გახლავთ. კონცერტში მონაწილეობენ ცნობილი შემსრულებლები და ასამბლები, ღონისძიების დაწყებამდე გამოფენა, ხოლო კონცერტის მსვლელობისას დოკუმენტური ფილმის ჩვენება გამართება. საღამოზე სკოლების დასახმარებლად გამოცხადდება მაქთის, ბილაინისა და ჯეოსელის სპეციალური ნომრები, სადაც ჩარიცხული თანხა საქველმოქმედო ბიზნესს მოხმარდება. პროექტი განხორციელდა საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროსა და კოტე მარჯანიშვილის სახელობის დრამატული თეატრის მხარდაჭერით.